ამ წუთებში მთავრობის სახლის საპროტესტო აქცია მიმდინარეობს კახაბრის 34 ნომერში ყოფილი ნარკოლოგიური საავადმყოფო შენობაში მცხოვრები ეკომიგრანტები მიწისქვეშა კომუნიკაციების მოწესრიგებას მოითხოვენ. მათი განცხადებით ქალაქის მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურის მოწესრიგების თხოვნით მათ არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. დღეს 52 ოჯახი პრობლემის მოგვარებას უკვე რეგიონის მთავრობას თხოვს. ამ მიზნით აქციის მონაწილეთა წარმომადგენლები ცოტა ხნის წინ მთავრობის წევრებს შეხვდნენ. საუბარი დახურულ ყარსინმა მიმდინარეობს. როგორც დასრულდება აუდიენცია, მომდევნო გამოშვებაში მოგეთხრობთ. ჩვენი ძირითადი მოთხოვნა გაკეთეს კანალიზაცია, საკანალიზაციო სანიაღვრე სისტემა. არ გვაქვს ეზოში საერთოდ საკანალიზაციო სისტემა, ანტისანიტარია, ხშირი იყო შემთხვევა ბავშვების მოწამლის. მივმართეთ ნოემბრის თვეში მერიას და იყო ასეთი პასუხი, რომ კეთდება ქალაქში და თქვენთანაც მოვახსენებთ, მაგრამ დღემდე ველოდებით და არანაირი შედეგი არ ჩანს. ახლა ხელახლა მივმართეთ მერიას, ახლა გამოჩნდა, რომ თურმე ანგარიშის გახსნა ყოფილა საჭირო ამხანაგობის სახელზე.